ვიძრაიქი მო, რაღაც ახალი ფორმის ვირუსიც არსებობს, ხო? ინფექციური. აი ძალიან სწორი და კარგი ინფორმაცია ფლობთ და მიხარია რომ ჩვენი თანაწამყვალები იზრდებიან. ნელ თვალსაზრისით, მართლაც ჩვენს ქვეყანაში გავრცელებული არის ბოლო რამოდენიმე წელია და თელ მსოფლიოშიც ეს ვირუსული ინფექცია ვრცელდება, რომელსაც მეხუთე დაავადების სახელით იცნობენ. ეხლა რატო არის ეს ინფექცია ძალიან აქტუალური და საყურადღებო? ძალიან ბევრი პაციენტი ჩემთან როგორც ალერგოლოგთან და ჩემს კოლეგებთან ალერგოლოგებთან მოდის პედიატრის მიერ გამოგზავნილი ან იშვიათად ინფექციონისტის მიერ გამოგზავნილი და გეუბნება რომ ეს არ არის ინფექციური დაავადება და მიბრძანდი ალერგოლოგთან. საქმე გვაქვს ჭინჭრისიებასთან, ჩვენ გვისაუბრია ამაზე საბუთები. ეს არის დაავადება, რომელსაც მეხუთე ინფექცია ეწოდება, ანუ მას აქვს კონკრეტული გამომწვევი პარვოვირუსი B19. ეს დაავადება ძირითადად 5-დან 15 წლამდე ასაკის ბავშვებში ხდება უპირატესად და მას აფეთქება 4-6 წელიწადში ერთხელ ახასიათებს სოფლიოში. ეს არც ჩუტყვავილა და არც წითელა. ეს არის მეხუთე დაავადება. ეხლა რამოდენიმე ასე ვთქვათ მიმანიშნებელი სიმპტომები მინდა ვთქვა ყველა ოჯახისთვის და ჩვენი ტელემაყურებლისთვის. დაავადებას წინ არაფერი არ უძღვის. შეიძლება 10 დღიდან 2 კვირის ფარგალში უკანა კალენდრით რო გადათვალოს ოჯახმა, შეიძლება იყოს ფსუბუქი გაციობითი დაავადებისთვის დამახასიათებელი სიმპტომები. Ну რა, შემდგომ 10-15 დღე ბავშვი აბსოლუტურად ჯამრთელია და მას დაავადება ეწყება ლოკების სიცითლით. დიდებიც ესე ვწითლდებით და აი მე გეტყვით ახლა. ლოკების სიცითლით თუ რა? ბევრ ქვეყანაში ახლა მიხვდებით. თქვენ ამ დაავადებას ეძახიან slept check disease, ანუ სილა გაწნული ლოკის დაავადება. და შარშადამდეგს ვაწითლებული. ხელი რო შემოარტყა ადამიანს ლოკაში, აი ზუსტად ერთი ერთში ესე უწითლდება ორი ლოკა. ეს ძალიან თვალსაჩინოა, იმიტომ რომ ბავშვებისთვის ეხა ძალიან თვალსაჩინოა. თქვათ მით უმეტეს ეს ზამთრის. ძალიან თვალსაჩინოა, ბევრი მშობელი გეუბნება რომ აი გოჭივი დაბრაწული დადის ჩემი შვილი და ნახევარი სკოლა. აი გავაწანი, ეხლა ნახოთ. ეგ ნებათ. ანუ მაგალითი ვანახოთ. რა თქმა უნდა, ხო უნდა იცოდეს მაყურებელი ხელი კონი. რა ბოლივუდი მოაწყვია ხოლმე. ბარემ, აი ეს ისე დავისწრე გადაცემა რომ რა გაგიკვირდი. მართლა გაარქა. შელოცვა ვიცი ასეგეში ინდეს. აჰა. მოკეთ, აი ლოკის ციტით იწება. შემდგომ ჩამოდის ქვედა კიდურებზე, სიჭრელე. ეგრეთ წოდებული. მე ბიძინა, მე მგონი მე. მაკმანისებული. გაგემართა. მაკმანისებული გამონაყარი ახასიათებს მას. ანუ ეს არის აჭრელებული მაკმანისებული გამონაყარი და მინდა იცოდეს ჩვენმა სპეციალისტებმა. აი დღე არ გავა 2-3 პაციენტი, ეხა ძალიან მოიმატა. შემოდგომა, ეს გაზაფხული და ზამთრის პერიოდი არის ამ ინფექციის გავრცელების პიკი. ანუ ეს ინფექციურია, ხო? მართლა გავს ჯინჯერსიება. აი გავს ჯინჯერსიებას, უფრო რა არის ერთი პათოგნომური. ჯინჯერსიების ასეთი მასშტაბის გამონაყრის დროს ადამიანს აქვს ძალიან ძლიერი და შემაწუხებელი ქავილი. მაშინ როდესაც მეხუთე დაავადების დროს პრაქტიკულად ჩვენთან მოსული პაციენტს როცა სწორად ჩაეკითხები და სწორად ამ თითქმის ქავილი არ ახასიათებს. ანუ ალერგიის პათოგნომური ნიშანი არის ქავილი. თუ არ გექავება, ესე იგი მეხუთე თაობის ინფექცია. ერთ-ერთი მინიშნება შეიძლება აქვს. და იწყება, ესე იგი ყელის ტკივილით ან რაღაცა მსუბუქი სიმპტომებით გაციების. როგორ იწყება, შეიძლება 10 დღიდან 2 კვირის უკან ახლდეს და მერე მოწმენდილცაზე დაიწყოს. რა, თავი შეიძლება მოზრდეს. ხემ და მერე დაეწყო. ოჯახში მეხუთე დაავადება მე შემხვედრია მოზრდილობის პერიოდში. ჩვენ რადგანაც ვთქვით რომ ეს იყო ინფექცია ვირუსული, პარვოვირუსი B19, მოზრდილ ადამიანს, აი მოზრდილებისთვის და უხშირესად ფსხვილი სახსრების ტკივილით უვლინდება. მოხლების ხელები. ამ შემთხვევაში ყოფილიყ დედას უთქვამს რომ ერთი თვის წინ ნამდვილად მე ჩემს მეუღლეს სავარძელიდან სავარძელში ხელით გადავყავდი ისეთი მუხლის და წელის ტკივილი მქონდა. ანუ ეს იყო სავარაუდოდ ეს იყო ეს ინფექცია რომელიც მოზრდილს ესე გამოვლინდა, შემდგომ დატრიალდა ოჯახში, გადამდებადობა ნაკლებია. გადამდებია, ეგ უნდა მეკითხა როგორც ეცალა. ახლობით 30% კონტაგიოზურობა ესე წერს. მაგრამ მაინც გადამდებია. რა თქმა უნდა გადამდებია. ინფექცია მერტო რასაც ეს არის დაახლოებით 1 კვირიდან 28 დღემდე. სხვა და დანარჩენ ბატონო. ეს ახალი რო დაარქვა უკეთესი იქნება რაღაც. ეხლა რატო ქვია მეხუთე დაავადება? რატო არ მოწონს? არ ვიცი, რა სილა ერქვა მაგალითად. ინფექციური ერითემა ქვია. აი მოდი ვთქვათ აქვე რატო მოდის ეს სახელები, აი მეხუთე და ასე შემდგომ. თქვენს ხო გაინტერესებს რა არის მეხუთე? ესე იგი ლოგიკურად ამ არსებობდეს პირველიც და სადღაც კიდე სხვაც. ნუ პირველი ალბათ წითურა წითელა ჩუტყვავილა მესამე. ა მართლა ავლობთ, ნუ რა გავა. მეტი არაფერი არ არის. მოკლედ პირველი დაავადება ეს არის წითელა. წითელა. გავარტყი. მეორე დაავადება ეს არის ციტურა, მესამე დაავადება ხუნთრუშა, მეოთხე დიუკეს დაავადებას ეძახიან, ანუ ეს არის ვირუსთან ასოცირებული ვირუსული ეგზანთემები, რომლის ზუსტი იდენტიფიცირება ხშირად ვერ ხდება. მეხუთე დაავადება არის აი ჩვენი პატივცემული. და ყმაყურა არ მოხდა? ჩუტყვავილა არ არის გამონაყრეთ მიმდინარე. ჩუტყვავილა და მეექვსე დაავადებაც არსებობს, რომელიც არის უეცარი ეგზანთემა, ანუ ეგზანთემა სუბიტუმი ან ენანთემა, რომელიც ბავშვებისთვის არის ანათემა. გამონაყარი.
Ჩვილი მას აქვს 3-4 დღე მაღალი ტემპერატურა 39-40 და მორჩა დამთავრდება სამ დღეში ტემპერატურა და იმავე საათებში მას განვითარდება ერთიანი მთლიანი წითელასებური გამონაყარი. წვრილი გამონაყარი. წვრილი არ არის, მაკულოპაპულური ესე ვეძახით ხოლმე ჩვენ. ანუ თან ლაქაა და თან ოდნავი ამობურცულობაა კანიდა. და 2-3 დღის შემდგომ უკვალოდ გაივლის ეს გამონაყარი. თავისით გაივლის. აბსოლუტურად ყოველგვარი ზედმეტი ჩარევის გარეშე. არ ჭირდება მას უნდა ხო? შეიძლება 8 თვის ბავშვი ვერ ამბობს ქალს. აცრა არ არსებობს, არც მეხუთეზე, არც მეექვსეზე? არა, არც ერთზე აცრა არ არსებობს, ბუნებრივია. ერთადერთი მეხუთე დავადება, რადგანაც აქ უნდა ამოვწოროთ, იმიტომ ჩვენ მეორე ბევრი გვაქვს ასაუბრო ჩვენ სტუმრებთან ერთად სხვა ინფექციებზე. მეხუთე დაავადება, როდესაც შეხვდება, აი გუში ჩემთან იყოს სამი ესეთი პაციენტი. მეხუთე დაავადებით. დიახ, გამოგზავნილი პედიატრის, ერთი ინფექციონისტის მიერ და ითხოვდნენ ჭინჭრისების მკურნალობას. ბუნებრივია, რასაკვირველია მე ვეუბნები, რომ აქ არავითარი ურტიკარიასთან ჩვენ შეხება არ გვაქვს, არ ჭირდება სტეროიდები, არ ჭირდება გადასხმები. ერთადერთი ყოველას ვთხოვ ხოლმე და მინდა რომ აი მაყურებელმა გაითვალისწინოს. თუ ასეთ ბავშვთან შემხებლობაში იქნება ორსული და განსაკუთრებით თუ ის არის პირველი ტრიმესტრის ორსულობა, პირველი 12 კვირა, აუცილებლად მან უნდა მიმართოს გინეკოლოგს, იმიტომ რომ გადამდებათ ორსულობის შესაძლებელია ერთადერთი გართულება, რომელსაც იწევს ეს ვირუსის ნაყოფის ესე ქვია ჰიდროსფეტალის, ანუ შეშუპებას იწევს ნაყოფისას, ამიტომ ეს ოღონ ყველა შემთხვევაში არ ხდება. უბრალოდ იგივე შეშია ძალიან, თუ მერე შეიძლება ისე. შეიძლება ეს იყოს, ასე ვთქვათ, ნადრევი აბორტის მიზეზი. და რამდენჯერმე შეიძლება რომ დაგემართოს ეს მეხუთე ინფექცია? თითქმის ეს ინფექციები რა ჩვენ თქვით, ერთჯერადია სტოვებს, ანუ თითქმის არ მეორდება. თითქმის არ მეორდება. ბიზნეს ექიმო, რაღაც ახალი ფორმის ვირუსიც არსებობს, ხო? ინფექციური. აი ძალიან სწორი და კარგი ინფორმაციას ფლობთ და მიხარია, რომ ჩვენი თანაწამყვალები იზრდებიან. ნელ-ნელა. სამედიცინო თვალსაზრისით, მართლაც ჩვენს ქვეყანაში გავრცელებული არის ბოლო რამოდენიმე წელია და თან სოფლიოშიც ეს ვირუსული ინფექცია ვრცელდება, რომელსაც მეხუთე დაავადების სახელით იცნობენ. ეხლა რატო არის ეს ინფექცია ძალიან აქტუალური და საყურადღებო? ძალიან ბევრი პაციენტი ჩემთან როგორც ალერგოლოგთან და ჩემს კოლეგებთან ალერგოლოგებთან მოდის პედიატრის მიერ გამოგზავნილი ან იშვიათად ინფექციონისტის მიერ გამოგზავნილი და გეუბნება რომ ეს არ არის ინფექციური დაავადება და მიბრძანდი ალერგოლოგთან. საქმე გვაქვს ჭინჭრისიებასთან, ჩვენ გვისაუბრე ამაზე საბუთკა. აი ხომ მაყურებელი დაავადება, რომელსაც მეხუთე ინფექცია ეწოდება, ანუ მას აქვს კონკრეტული გამომწვევი პარვოვირუსი B19. ეს დაავადება ძირითადად 5-დან 15 წლამდე ასაკის ბავშვებში ხდება უპირატესად და მას აფეთქება 4-6 წელიწადში ერთხელ. თითქმის ქავილი არ ახასიათებს. ანუ ალერგიის პათოგნომური ნიშანი არის ქავილი. თუ არ გეკავება, ესე იგი მეხუთე თაობის ინფექცია. ერთ-ერთი მინიშნება შეიძლება აქვს. და იწყება, ესე იგი ყელის ტკივილი თან რაღაცა მსუბუქი სიმპტომებით გაციების. როგორ იწყება, შეიძლება 10 დღიდან 2 კვირის უკან ახლდეს და მერე მოწმენდილ ცაზე დაიწყოს. ეს გაჩერება მოზრდის. ხემ და მერე დაეწყო. ბევრი ოჯახში მეხუთე დაავადება მე შემხვედრია მოზრდილობის პერიოდში. ჩვენ რადგანაც ვთქვით რომ ეს იყო ინფექცია ვირუსული, პარვოვირუსი B19, მოზრდილ ადამიანს, აი მოზრდილებისთვის და უხშირესად ფსხვილი სახსრების ტკივილით უვლინდება. მუხლების ხელები. ამ შემთხვევაში ყოფილიყ დედას უთქვამს რომ ერთი თვის წინ ნამდვილად მე ჩემს მეუღლეს სავარძელიდან სავარძელში ხელით გადავყავდი ისეთი მუხლის და წელის ტკივილი მქონდა. ანუ ეს იყო სავარაუდოდ ეს იყო ეს ინფექცია რომელიც მოზრდილს ესე გამოვლინდა, შემდგომ დატრიალდა ოჯახში, გადამდებადობა ნაკლებია. გადამდებია, ეგ უნდა მეკითხა როგორ ცითელა. 30% კონტაგიოზურობა ესე წერს. მაგრამ მაინც გადამდებია. რა თქმა უნდა გადამდებია. ანუ ინფექცია მერტო რასაც. ეს არის დაახლოებით 1 კვირიდან 28 დღემდე. სხვა და დანარჩენ ბატონო. ეს სახელი რომ დაარქვა უკეთესი იქნება რაღაც. ეხლა რატო ქვია მეხუთე დაავადება? რატო არ მოწონს? არ მე რა სილა ერქვა მაგალითად. ინფექციური ერითემა ქვია. აი მოდი ვთქვათ აქვე რატო მოდის ეს სახელები? აი მეხუთე და ასე შემდგომ. თქვენს ხო გაინტერესებს რა არის მეხუთე? ესე იგი ლოგიკურად ამ არსებობდეს პირველიც და სადღაც კიდე სხვაც. ნუ პირველი ალბათ წითურა წითელა ჩუტყვავილა მესამე. აა მართლა? სწავლობთ ნუ რა გავა. მე კი არაფერი არ მოგეთ პირველი დაავადება ეს არის წითელა. წითელა. გავარტყი. მეორე დაავადება ეს არის წითურა, მესამე დაავადება ხუნთრუშა, მეოთხე დიუკეს დაავადებას ეძახიან, ანუ ეს არის ვირუსთან ასოცირებული ვირუსული ეგზანთემები, რომლის ზუსტი იდენტიფიცირება ხშირად ვერ ხდება. მეხუთე დაავადება არის აი ჩვენი პატივცემული. და ყმაყურა არ მოხდა? ჩუტყვავილა არ არის გამონაყრები მდინარე. ჩუტყვავილა ფასო და მეექვსე დაავადებაც არსებობს, რომელიც არის უეცარი ეგზანთემა, ანუ ეგზანთემა სუბიტუმი ან ენანთემა, რომელიც ბავშვებისთვის არის. აი მე ანათემა. გამონაყარი. ანათება.
Kalendrit rog gadatvalos ojakhma, sheileba ikos psubuki gatsiobiti daodebistvis damakhasiatebeli simptomebi. Nu raz. Shemdom 10-15 dge bavshi absolutura jamrtelia, absolutura jamrtelia da mas davadeba eqeba lokebis sitsitlit. Didebits esev tsitldebit da. Ai megetqit ekhvale. Lokebis sitsitlit. Bevr kveqanashi, bevr kveqanashi ekha mikhvdebit. Tken am davadebas ezakhian, sleptet check disease, anu Сила гацнули локис даавадеба. Да шарша дамиорис вацитхлебули. Хели ро шемоартқа адамიანს локаში, ай зустат ერთი ერთში ესე უწითობა უნდა ლოკა. ძალიან თვალსაჩინოა, იმიტომ რომ ბავშვებისთვის ეხა ძალიან თვალსაჩინოა. თქვათ მithumet ეს ზამთრიში. ძალიან თვალსაჩინოა, ბევრი მშობელი გეუბნება რომ ай გოჭივი დაბრაწული დადის ჩემი შვილი და ნახევარი სკოლა. ай გავაცანი, ეხლა ნახოთ. ეკნება თუ. ა მაგალითი ვანახოთ. რა თქმა უნდა, ხონდა იცოდეს მაყურებელი ხელი ქონია. რა ბოლივუდი მოაწყვია ქართული. ბარე, ай. ეს ისე დავისწრე გადაცემა რომ რა გაგი მართლა გაარჩია შელოცვა ვიცი აშეგეში ინდეს აჰა მოკეთ აი ლოკის ციტით იწება შემდგომ ჩამოდის ქვედა კიდურებზე სიჭრელე ეგეთები მაქმანისებული გამონაყარი ახასიათებს მას ანუ ეს არის აჭრელებული მაქმანისებული გამონაყარი და მინდა იცოდეს ჩვენმა სპეციალისტებმა აი დღე არ გავა 2-3 პაციენტი ეხა ძალიან მოიმატა შემოდგომა ეს გაზაფხული და ზამთრის პერიოდი არის ამ ინფექციის გავრცელების პიკი ანუ ეს ინფექციურია მართლა გავს ჯინჯერსიება აი გავს ჯინჯერსიება ოღონდ რა არის ერთი პათოგნომური ჯინჯერსიების ასეთი მასშტაბის გამონაყრის დროს ადამიანს აქვს ძალიან ძლიერი და შემაწმებელი ქავილი. მაშინ როდესაც მეხუთე დაავადების დროს პრაქტიკულად ჩვენთან მოსული პაციენტს როცა სწორად ჩაეკითხები და სწორად ამ